კვალითის დასახლებაში მრავალსართულიანი საცხოვრებელი კორპუსების ფასადების რეაბილიტაცია გრძელდება. პროექტის მიხედვით ინფრასტრუქტურულ განახლებას კეკელიძის ქუჩაზე მეორე, მეოთხე, მეექვსე და მეცამეტე ბინების ფასადები ექვემდებარება. სატენდერო ვალდებულებით სამუშაოებს ორი შეპესე, ბერმუხა და ბამა ასრულებს. წეპო ცემენტით ბადეზე იშპაკლება, შემდეგ მიდის გრუნტი, შემდეგ მიდის ეს პანკა, ეგრეთ წოდებული, რაც ეყრება კომპრესორით თავისი მოწყობილობებით და შემდეგ იღებება. ეს შეღება ხდება ხალხის მიერ არჩეული ფერებით. ვის, ანუ ხალხი რო რასაც აირჩევს, იმას გავღებავთ ჩვენ, მოვიტანთ ჩვენი საღებავით, ყველაფერს ვაკეთებთ ისე, რაც ხალხს სურს. როგორც მერიის ინფრასტრუქტურის სამსახურის განყოფილების უფროსი ამბობს, აღნიშნული პროექტი ადგილობრივი ბიუჯეტის ფინანსური უზრუნველყოფით ხორციელდება და ეს შესაძლებელი ქალაქის ცენტრალურ ნაწილში არსებული შენობებისა და საცხოვრებელი სახლების ფასადების კეთილმოწყობის შემდეგ გახდა. ეს პროექტი არის, დაიწყო ახლა პროექტი ფასადები, ჩვენ ვიცით, რომ ქალაქის ცენტრალურ ნაწილში გაგებდა ფასადები მთლიანად. მე თვითონ ადგილობრივი ბიუჯეტით მუნიციპალიტეტთან გამონახე ამის საგრძნობი, რომ კვალიტეტის დასახლებაში და მაღლი კორპუსები ფასადები გავეკეთებია, იმიტომ რომ ისეთი მდგომარეობა არის, რომ უბრალოდ ჯერ იერსახე და მეორე რო წყლები შემოდის უკვე დასავლეთის ხრიდან, საწვიმარის ხრიდან და ის ამოილესა. ანალოგიურად ეს პროგრამა გაგრძელდება. და მე მომავალში და მე მგონი მივიყვანთ ბოლომდე რა. კვალიტის დასახლებაში არსებული საცხოვრებლების ფასადების გარდა რეაბილიტაცია ჩაუტარდა ასევე 20-ზე მეტი მრავალბინიანი სახლის სახურავს, რომლისთვისაც საჭირო თანხა სახელმწიფო ბიუჯეტიდან გამოიყო. აღსანიშნავია, რომ პროექტი 25-მდე კერძო საცხოვრებლის სახურავსაც შეეხო. სესტაფონელი ანი ბრეგვაძისთვის გასული ზაფხული განსაკუთრებული ემოციებით დატვირთული იყო. ერაზმუს პლუსის მოკლევადიან გაცვლით პროექტში მონაწილეობით შეძლო საკუთარ თავში საუკეთესო ვერსია აღმოეჩინა. მიიღო გამოცდილება სწავლის მიმართულებით და გამოეყენებინა ის როგორც სოციალიზაციისა და განსხვავებული კულტურის შეცნობის შანსი. ამბობს, რომ წარმოადგენს თაობას მეტი შესაძლებლობებითა და უნარებით. სწორედ ესტონეთში ყოფნისას გაიგო ანიმ, რომ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის სამართლის ფაკულტეტის სტუდენტი გახდა. ერასმუს პლუსის მიერ დაფინანსებული არის ეს გაცვლითი პროგრამები და პროგრამის ფარგლებში ვიყავი ესტონეთში. სხვადასხვა პროექტები არის სხვადასხვა თემასთან დაკავშირებით. კონკრეტულად ჩემი იყო ახალგაზრდების კეთილდღეობასთან დაკავშირებით და ანუ იმდენად ბევრი რაღაც გავიგე, რაც არ ვიცოდი, რომ მე თვითონ გაკვირვებული ვიყავი და მართლა ძალიან კარგ შესაძლებლობებს გვაძლევენ დღევანდელ თაობას, რომ ჩვენი თავი საუკეთესო ვერსიები ვაჩვენოთ ყველას, ნებისმიერს ჩვენს გარშემო. ესტონეთში ყოფნის დროს გავიგე უნივერსიტეტში ჩარიცხვის ამბავი და ჯერ თვითონ საზღვარგარეთ ყოფნის ბედნიერების ქვეშ ვიყავი, ისე ბედნიერების გრძნობა მქონდა და მერე უნივერსიტეტის ამბავი რო გავიგე, არ ვიცი, მეწყვილეზე ვიყავი მართლა სიხარულის. განსხვავებული და განსაკუთრებული შეგრძნება იყო. თან საერთოდ არ ჩველოდებოდი იმ დღეს, რომ დაიდებოდა ჩარიცხვები და შოკში ვიყავი მართლა და ცნობლებიც კი წავუმევი და სიხარულისგან. ეს პროექტი იყო ჩემი მეორე პროექტი, ანუ პირველად არ ყოფილიყო წასული. 2022 წელს ვიყავი პოლონეთში იმავე ორგანიზაციიდან წასული და ამ ორგანიზაციის შესახებ გავიგე ჩემი მეგობრისგან, რომელიც საზღვარგარეთ იყო და დაინტერესდა რა პროგრამით იყო წასული. Facebook-ზე აქვთ საკმაოდ ძლიერი გვერდი გაკეთებული და ამ გვერდზე დებენ ხოლმე პროექტებს და ნებისმიერი პროექტი, რაც კი შემხვდებოდა, ყველას ვაუსებდი. 4 ჯერ მივიღე ზუსტად უარი, მაგრამ მე 5 ძნაზე გამოვიდა და ზუსტად მაგან მომცა მე მოტივაცია, რომ არაზურს არ უნდა დანებდა ადამიანი, ერთი წლის მერე თუ არ გამოვიდა, მეორე ჯერ გამოვა, მესამე ჯერ გამოვა. 16 ესტონელი ახალგაზრდა იყო მოსწავლე ჩვენსავით და ჰქონდა ტრენინგ კურსები ახალგაზრდების კეთილდღეობასთან დაკავშირებით და ეს ტრენინგები მიმდინარეობდა ინგლისურ ენაზე, საერთოდ ერთი კვირის განმავლობაში
განმავლობაში ქართულად საერთო დანამილაპარაკია, სულ ინგლისურად საუბრობდით. მერე ქალაქში მოვაწყვეთ ღონისძიება, სადაც სხვადასხვა სახის გასართობი აქტივობები იყო, რაც ჯანსაღი ცხოვრების წესთან იყო დაკავშირებული და ბევრი ადგილობრივი ადამიანის ინტერესი სფერო აღმოჩნდა და ყველა ძალიან კმაყოფილი იყო. პირველ რიგში ჩვენი ლიდერები იყვნენ უზომოდ ამაყი ჩვენით, რადგან მოახერხეთ და ამდენი ადამიანი ერთად შევკრიბეთ, უცხოელი, და ყველას ძალიან ძალიან გაუხარდა ჩვენი იქ ჩასვლა და მერე ასეთი კარგი ღონისძიების დაორგანიზება. ანუ ეს არის ერასმუს პლუსის მოკლევადიანი პროექტები. 13-დან 17 წლამდე ახალგაზრდებს აძლევენ საშუალებას, რომ იმოგზაურონ საზღვარგარეთ, შეიმეცნონ ახალი განსხვავებული საკითხები და რაც მთავარია, უცხოელი მეგობრები შეიძინონ. ერასმუსი ზოგადად არის უნივერსიტეტებში საკმაოდ ცნობილი და სახელგანთქმული და მეც არ ვიცოდი აქამდე თუ შეიძლებოდა, რომ სკოლის მოსწავლეები წასულიყვნენ და თუ კი ვინმე არის ახლა ჩემს გარშემო, ყველას ვეუბნები, რომ არ გაუშვან ეს შანსი ხელიდან და შეავსონ აპლიკაციები. რამდენიმე მაგალითად მითხრა, რომ 40-ზე არ გამოუვიდა, 30-ზე არ გამოუვიდა და მე-4-ზე უკვე გამოუვიდა. და პრაქტიკა არის ყველაფერი, ანუ იმ 40-ში რასაც წერ და ხვდები, რომ არ გამოვიდა იმ დაწერილით, მე უფრო სხვანაირად მიუდგები და უკეთესად შეეცდები, რომ დაწერო. თანაც ინგლისურად ავსებ ამ ყველაფერს და ეგ უფრო მოტივაციას გაძლევს, რომ განივითარო შენი ცოდნა და შენი უნარები. ანის გზავნილი თანატოლებისთვისაც აქვს. სისტემატიური მუშაობის შედეგად ნებისმიერი შედეგის მიღწევა შესაძლებელია. მთავარია საკუთარი თავის გჯეროდეს და მოტივაცია კონდეს. ძველი თაობისგან განსხვავებით, დღევანდელ თაობას იმაზე მეტი შესაძლებლობები აქვთ, ვიდრე შეიძლება ვინმეს ჰქონდეს. იმიტომ რომ არსებობს უამრავი გაცვლითი პროგრამა, როგორც ევროპაში, ისე ამერიკაშიც. ხელშეწყობა გვაქვს ძალიან მაღალ დონეზე, მაგრამ კიდევ უფრო მეტი შეიძლება. იმიტომ რომ თუ შევადარებთ ევროპის ქვეყნებს, მაინც რაღაც აკლია ჩვენს განათლების სისტემას და ახალგაზრდებს თითქოს მოტივაცია არ აქვთ, რაც შევამჩნიე ჩემს გარშემო მყოფ ახალგაზრდებში. და მე კიდე ამ გაცვლითი პროგრამებით ინდონეზია მაქვს მოტივაცია ამაღლებული, რომ სულ არასდროს არ ჩერდები და სულ რაღაც ახლის ძიებაში ვარ. არამარტო საზღვარგარეთ, ანუ ჩემ ქვეყნის ფარგლებში დაცვეძებ, რომ რაიმე პროექტები იყავს. მაგალითად, აპრილის თვეში 2023 წელს ვიყავი დუშეთში წასული სენის მწვანე ბანაკში და იქ გარემოს დაცვასთან დაკავშირებით მიტარდებოდა ტრენინგები. ვაპირებ, რომ გაცვლით პროგრამით უნდა წავიდე საზღვარგარეთ უმცირე ერთი წელი მაინც, გეგმაში მაქვს ეგ. და მე უკვე თუ მიჩვენებს რა, ბაკალავრიატს რო დავასრულებ, მე მაგისტრატურა უნდა გავაგრძელო აუცილებლად, იმიტომ რომ მიყვარს ეს პროფესია, რაც ავირჩიე და ბოლომდე უნდა მიყვეკარებ. ვაგრძელოთ ბიოლოგიურად რეკულტივირებული უბნების მონიტორინგს. ახლა ვიყოფებით ჭიათურის მუნიციპალიტეტის სოფელ ზედარგანში, სადაც მდინარე წლის გაზაფხულზე 80,000 კვადრატულ მეტრზე ჩატარდა ბიოლოგიური რეკულტივაციის სამუშაოები. აღსანიშნავია ეს გარემოება, რომ ეს უბანი ტექნიკურად და ბიოლოგიურად რთულად დასარეკულტივირებელი სივრცეა. ტერიტორიის ვიზუალური მონიტორინგის შედეგად შეგვიძლია თამამად ვთქვათ, რომ ბლოკზე ბიორემედიაციის პროცესი კარგად მიმდინარეობს. თუმცა აქვე უნდა აღინიშნოს, რომ გამოვლინდა ერთი უბანი, სადაც ნაკლებად არის ბიორემედიაციის პროცესი. შესაბამისად, კომპანია მიმდინარე წლის შემოდგომაზე ჩაატარებს ხელახლა შეთესვის პროცესს, რაც გამოასწორებს არსებულ მდგომარეობას. კომპანია ჯორჯიან მანგანეზი აქტიურ რეჟიმში აგრძელებს როგორც ტექნიკური რეკულტივაციის სამუშაოებს, ასევე ბიოლოგიურად რეკულტივირებული უბნების მონიტორინგს.